გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით და მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. ძალიან მომენატრა თქვენთან მოსვლა, მაგრამ მაპატიეთ ეს ჩემი ესეთი დაგვიანებული საჯარო ჩანაწერებისთვის, თუნდაც ლაივებისთვის მომიტევეთ. იმედია, რომ მალე გამოვასწორებ. ნუ, ესეთი სიტუაცია მაქვს. თქვენთან მოვედი ეხლა ესეთი საჯარო თემით. მოდი ეხლა ჩაიფიქრეთ პარტნიორი და გავარკვიოთ ბოლო-ბოლო ამ ადამიანს თქვენთან დაკავშირებით რა უნდა? აი ბოლო-ბოლო რა უნდა თქვენთან დაკავშირებით ამ ადამიანს მეგობრებო? მომიტევეთ ხმაურისთვის და ჩაიფიქრეთ, იმედია, რა უნდა თქვენთან? თქვენთან ოჯახი უნდა, თქვენთან ერთად ფინანსები უნდა, თქვენთან პასუხისმგებლობა უნდა მეგობრებო. ყველაფრის თავიდან დაწყება უნდა ამ ადამიანს. არ დაგთმობთო ამბობს. იმიტომ რომ უფალს ევედრება, აი როგორ უნდა მოსვლა თქვენთან. თუმცა გაურკვევლობაშია თვითონაც, არ იცის ეს ამბავი როგორ მოაგვაროს, მაგრამ უნდა კი, მას უნდა მეგობრებო. აი ენა როგორ მებმება, ესე დაბნეულია ეხლა თქვენი პარტნიორი. კი ბატონო. აი და ბოლო-ბოლო რას გადაწყვიტავს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს? ძალა თქვენზეა, გადაწყვეტილება თქვენზეა, მეგობრებო, თქვენ როგორც გადაწყვიტავთ, ისე იქნება ყველაფერი, თუმცა მისთვის ძალიან ვარსკვლავი ადამიანები ხართ. იმედი აქვს თქვენი სამყარო. თქვენ ხართ მისი სამყარო, თქვენ ხართ მისი ბალანსი, თქვენ ხართ მისი ოცნება, თქვენ ხართ მისი ძალა, თქვენ ხართ მისი ყველაფერი, ასე რომ ელოდეთ ამ ადამიანიდან ნაბიჯებს და გაუგებარ ნაბიჯებს, თუმცა. მაგრამ მაინც მე კიდევ გელოდებით კომენტარებში. გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით და მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. ძალიან მომენატრა თქვენთან მოსვლა, მაგრამ მაპატიეთ ეს ჩემი ესეთი დაგვიანებული საჯარო ჩანაწერებისთვის, თუნდაც ლაივებისთვის მომიტევეთ. იმედია, რომ მალე გამოვასწორებ. ნუ, ესეთი სიტუაცია მაქვს. თქვენთან მოვედი ეხლა ესეთი საჯარო თემით. მოდი ეხლა ჩაიფიქრეთ პარტნიორი და გავარკვიოთ ბოლო-ბოლო ამ ადამიანს თქვენთან დაკავშირებით რა უნდა? აი ბოლო-ბოლო რა უნდა თქვენთან დაკავშირებით ამ ადამიანს მეგობრებო? მომიტევეთ ხმაურისთვის და ჩაიფიქრეთ, იმედია, რა უნდა თქვენთან? თქვენთან ოჯახი უნდა, თქვენთან ერთად ფინანსები უნდა, თქვენთან პასუხისმგებლობა უნდა მეგობრებო. ყველაფრის თავიდან დაწყება უნდა ამ ადამიანს. არ დაგთმობთო ამბობს. იმიტომ რომ უფალს ევედრება, აი როგორ უნდა მოსვლა თქვენთან. თუმცა გაურკვევლობაშია თვითონაც, არ იცის ეს ამბავი როგორ მოაგვაროს, მაგრამ უნდა კი.